მოგესალმებით. წარმოვიდგინეთ ახლა ჩემი ეს საბოლოო ვარიანტს, რატისა ილია ვირტუალურ სამყაროში. შევაცდები მოკლედ, მაგრამ საფუძვლიანად აღიხსნათ, რის გაკეთებას ვცდილობდი, რა გამოვიდა, რა არ გამოვიდა და დანარჩენს მე ერთად ვიმსჯელებთ. მოკლედ, აქ ხედავთ აი ამ ხაზზე წერა წიგნები თარიღე პერსონული ფოტოები ცოლილია ქვეშ არის განთავსებული აი ამ ტიპის თაროები ვთქვათ ეს არის ერთი წელი 1873 წელი ავიღე და თუ ამას დავაჭერთ ხელს გამოდის რომ აი აქ წელი 1873 წელს რა იანვარს რა მოხდა და მე წყარო და ასე შემდეგ მთელი 1873 წელი აქ. აი აქ, ხო, აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი სარჩევი. ეს არის პირველში, ეს არის სარჩევი პირველი ტომისა, 20-ეულის. და აი აქ დავაჭერთ ხელს, გადავა, გაიხსნება ეს ყალის ფეს. ახლა ამწუთში არ არის, თუმცა ჩემს კომპიუტერში ყველა ეს ნაწარმოები არის გაცვლებული და არა მარტო გაცვლებული, არამედ არის განმარტებები, ან როდი დაიწერა, ვის მიუძღვნა, რატომ დაიწერა და შემდეგ. ეს ვიდეო მასალ არსებობს YouTube-ში და თუ დაგჭირდებათ, მომწერეთ და უცნობად გაჩვენეთ. თუ თავიდან ჩავწერეთ, ეს არა პრობლემა. შემდეგ თარიღები. აი ეს არის დღევანდელი თარიღი 11 მაისი და თუ მივაჭერთ, აი ზემოთ იწერება, შემო დავუბრუნდეთ ხო? ზემოთ ერთიანი წერია, რომ აქ ესე იგი 1 მაისი, 11 მაისი, 21 მაისი, 11 მაისი დაალაგდება აქ. შენ შეგვიძლია ეს დაგვიშალა, მაგრამ უბრალოდ ძალიან დიდი გამოვიდა, არ გამოდიოდა. ამიტომ ერთიდან 71-ის შათვლით იქნება. ესე იგი 1, 2, 3 იქნება და ერთზე მიაჭერთ ეს დაწყებული რიცხვები, 2-დან დაწყებული 3-დან დაწყებული. შემდეგ არის პერსონალიები. ეს პერსონალი არის ყველა ის ადამიანი, რომელსაც ილიასთან ირიბი ან პირდაპირი კავშირი ჰქონდა. აი აქ თუ მივაჭერთ ხელს, გვეტყვის 1873 წელს მაგალითად ამილა ხოლადი იონიზე შეხვდა. ხელი ჩამოართვა, წიგნი მიუძღვნა, რეკამანთა პოლემიკაში და ასე. აი ეს. აქ ნამდვილად იქნება ანდრონიკაშვილი და უნდა მოიძინოს. შეგვეძლო თუ არა შესაძლებელია ფულოს ყველა ამილახვარი ამილახვარი ვლადიმირს დაკავშირებული ფაქტი ერთ ფაილში გავერთიანოთ წლების მიხედვით. ესე შესაძლებელია, თუმცა ამწუთში ესე იქნება. ამწუთში უბრალოდ თქვენ გეუბნებიან, რომ აი ამ ადამიანს ჰქონდა შეხვედრა და ეს არის აი ამ წლებში მოხდა ეს. და მე უნდა მოიძებნოს უბრალოდ რა. და ისე შეიძლება დაკაკრიფოთ აი ახლა საჩემში. და ამ 1873 წელს გამოვა. და თუ დაასვალიერებთ. და იყოს გაკეთებული. ახლა ყველა ფაილი რა ხარია. უდი ნაკოცა გამარჩილა ხო? ეს არის და უბრალოდ დიდი ფაილია და მე არ ვიყოლოდ ზოგიერთი სტუდენტი იქნება. მოდი ახლა ამ მისი საძიებით მოძებნოთ კარგით. ორი რო არ დავწუთეს. მე ხარის. და საათო დავრა იყოს ეს. როგორ არ მომიშტულა ხო? არ მოგვიწევთ ამდენი
აი, რა თქმა უნდა, მონიშნული აქვს. უბრალოდ დიდი ფაილია, რაც პრო დიდი ფაილია და ამიტომ აი ესე დათვალიერება მოგვიდეთ. შესაძლებელი აქვს ამ პროგრამას, რომ თქვა აი ამ ასეთი ამილახვა, სადაც არის ცალკე ამოუწეროთ, როგორც მაგალითად თარიღები 11 და დავაკეთოთ, თუმცა ახლა არ ამგონია, რომ ასტანდენად მნიშვნელოვანი იყოს თუ ისა დაჭირდება ამას გამოწ. რაც შეეხება ფოტოებს, აი ფოტოების ისე გავაკეთეთ, როგორც თქვა შესაძლებელი იყო პერსონალიზაკეთ. ნახეთ აგროში 1863 წელს მხოლოდ ორი ფოტოა. ორივე დაჭირდა. წერია თარიღი და ყველაფერი გამარტივი წერია. აი ასე შესაძლებელი იყო ის ამილახვარი. აქ არის ოფიციალური დოკუმენტები, ახლა გეტყვით თუმცა არ შემიძლია. აქ არის მაგალითად დაბადების მოწმობა. ან გადაღებული ჩანაწერი, რომ დაიბადა იმ დღეს, ან მოინათლა, ნამუნათლეს და ან ჩაბარა უნივერსიტეტში. და ასე შემდეგ. ხოლო აქ ილიაში აქ იქნება, რა თქმა უნდა, ყველაფერი, რაც დაწერა და დაიწერა და კიდე დაიწერა ილიაზე, რა თქმა უნდა, ეს რუდის დონეზე და ისე, როგორც მაქსიმალურად ყველაფერი გქონდეს. საძიებო სისტემა მუშაობს ჩოულებრი, აქედან შევინა მაგალითად ეს ამილახვარები თან რაც დამჭავაც ნახოთ, ყველა ჭავჭავაძე ნახოთ. ავატა. რა თქმა უნდა, მეტი არა გაიჭავჭავაძე შეიძლება და თუ გაინტერესებთ რომელიმე ჭავჭავაძე თქვა მაგალითად ოლღა, არ ვიქო ხო გურამიშვილის იქნებოდა, მაშინ საქართველოს ჭავჭავაძე გრიგოლავა თუ არ ვიცი უბრალოდ. ну, რა თქმა უნდა, იქნება რა. მაშინ აღარ მახსოვდები. ანუ აქ ნებისმაში შევალთ მაგალითად. ესე ჯობია თარიღებს შეხედოთ, თუ მან დამეთერთ ეს ინტერესთან. ჯავჯავაძე. ილი ჯავჯავაძე. აგერ ჯავჯავაძე, აქეთ განმარტები, აი, ამდენ ჯავჯავაძე. ناس. მოდი აქ რომელიმე გვარი ვნახოთ ახლა. там вот зернотис персоналия, а? Хо. А где ещё там мавицдебода, да, хлада, чин та як ту не аджерт хэлс. Нахэс. Хоис. Сервер де рорас вот там есть, смотри, это. Э? Терес проблема, нахэ давать. ველა ეს სტატია, რა თქმა უნდა, იქნება შედარებული 20 ტომებში და იქნება ჩვენ საიტს. ხოლმე მე გაჩვენებთ სად იქნება ეს დაახლოებით. ყველა ბიოგრაფია, ყველა ასეთი სტატია იქნება გალინკული, ასე მოდი ასე ვთქვათ. და იქნება ერთმანეთთან დავსებათ, მაგრამ აი ეს ყველაფერი, აი წარმოიდგინეთ, ეს არის ჰისტონის ბაზა, ენონიბოთეკის. რა ხუნდა ვთქვათ, რა გურიაში ვარ და ცოტა ისა კარგად არ მუშაობს ინტერნეტი, მაგრამ არ აუშავს, რა ისა. ხდება. სანაერაოდ. ხო, საერთოდ ინტერნეტი ისიც არ ვიცი. აი, საერთოდ საერთოდ შეიძლება თვითონ რაღაცა, მოკლედ. ასეთი ამბავი გვაქვს. გადავალთ. ოფიციალურ გვერდზე, სადაც არის არსეულს, აი თავი მოდი, აი აქ, აი ნახეთ, აი აქ არის. ქრისტონების კოლექციები და აი აქ
იქნება, აი დაახლოებით აქ იქნება, აი ასე როგორც საიდია ბაჟარის ასეთი, აქ იქნება ერთი მატიანე და ამ მატიანაში შევა ილიაც, აი ეს ფაილი რომელსაც ახლა აი ეს კოლექციონერს გაჩვენებთ და აი შემდეგ იქნება ქართული წერილები. აი სასკოლო ლიტერატურაში მაგალითად აი აქ აი ეს იქნება აი ასეთი დაახლოებით რომ გითხრათ. აი ასეთი ჩამონათვალი და ოღონდ იქნება ილია აი ასეთი. ახლა ვერაფერ გავაკეთებდი ამ სამწუხაროდ. აი ხო ნახეთ თემები ხო? ну тем верится а их не все не как вот в школаში вот а их кинова илия ჭავჭავაძე და აქ იქნება ყველა ასე არა ვთ ყველა პოემა იქნება ძალი არა ასე აჭრილი რაღაც აი ასე აი ნახე პროზაც იქნება ასე მაგრამ და პუბლიკ იქნება აი რომელი ნაწარმოებზე რომელიცაც თქვენ აქ ჩვენს ჩვენ კოლექციაში გაჩვენეთ. მოკლედ, ქართულად ხო? შეგვიძლია ამ თქმა ქართულად. მოკლედ, ყველა გვარი აწარმოებს ხალინდება შესაძლოა საწყის მაგალითად თუ იქნება ნახე მაგათ მამია გურიელი, ანუ მამია გურიელის ბიოგრაფიას. იქნება ბარათაშვილი გადავა ბარათაშვილის ბიოგრაფიას და ხოლო თუ იქნება ბარათაშვილის რომელიმე ლექსი გადავა ბარათაშვილის რომელიმე ლექსი. რა თქმა უნდა ვფიქრობ რომ ეს შეგაკეთეთ. მაგრამ ჩემთვის ყველაზე ხო რა შეიძლება ფოტოებს, ფოტოებიც მინდა ახლა გაჩვენოთ და ახლობებით კი ერთხელ გაჩვენოთ, მაგრამ მაინც მოდი ახაც გაჩვენოთ. ნუ რა თქმა უნდა სერვერზე არა და სხვა სხვაგან იქნება რა თქმა უნდა აწუთული ახლა შევეცდები კიდე ერთხელ გაჩვენოთ. ასე გაშინოთ ჩემო მოუწესრიგებელ კომპიუტერმა ხდება ხოლმე აი ილია აქ არის აი ეს პაპკა უნდა გადავიდეს და აი ეს თქვენ ამას ვერ დაინახავთ იქ ახარაც დაჩვენებთ და აი აქ ამ დემოს საკუთრება და აი ასეთ ვარიანტი იქნება მიაჭერთ გადიდდება აქ მიაჭერთ ნებისმიერ ადგილს გაჩვენებთ აი მოდ აი ეს ადგილი გვინდა შეგვეძლება აი ასე ვატაროთ შეგვეძლება რა ვიცი აი დავაჭიროთ ილია დაგერ დააჭიროთ მანდა მაინც მოკლედ ბევრი რამის გაკეთება შესაძლებელია და ნელ-ნელა ავაკეთებთ პირველ წარდგინებას რა ნომერ წელს ავაკეთებთ ნახოთ რა იქნება და სწორ დავანთოთ ალბათ ილიას 95 წლის ზეულეს ეს არის 22-ში კი 22-ში 22-ში მოკლედ დღეს ეს იყო მოკლედ თუმცა კიდე ერთ გეტყვით რომ ესე იგი გვაქვს ახლა პირველი ტომის ლოგაციფრებული ჩვენს კომპიუტერში მატიანი 5000 გვერდიან თითქმის 5000 გვერდიან გაციფრებული და დალაგებული აი აქ მოტანა აი აქ მოტანა ცოტა ძელი საქმეა ჩვენ იმიტომ რომ ყველა დღე ყველა ფაქტი უნდა შემოდეს ანუ კოლექტორული შეცდომა ხო არა და შემდეგ და ერთი ნამ კიდე რომ ჩვენ ახლა ილიას ღემოს ვაკეთებთ ფაქტობრივად სხვა პროექტისთვის, რომელსაც ქვია დარგი ერთი ენერგია და განათლებისთვის და რამდენი ადამიანი იქნება შეუზღუდავად შეგეძლებათ თითო გვერდი ნახოთ და მითხრათ რომ აქ არის შეცდომა, მოდი გავაციფრებ. მოდი რა თქმა უნდა მოგვიწესოთ. მადლობა. აი ხართ, აი ხალხი ხართ.